უახლოვდები მშობლიურ ოდას, ყორეზე ყივის შავი მამალი, მე ნალიასთან ვიყნოსე ცოტა, ფიჩხების კვამლი, როგორც წამალი. გამომეგება მშობელი დედა, გამომიტანა ღაზლის წინდები, მე კი დარცხვენილ თვალებით ვხედავ, კაბა აცვია შარშან წინდელი. შვილებმა ვიცით მშობლების ქება, როცა ხელთა გვაქვს სავსე თასები, მაგრამ ბოლომდე არ გაგვეგება ნამდვილი ფასი ამ დაფასების. ხელცარიელი შევაღებთ კარებს, გარეთ გავათრებთ სავსე კალათებს, მშობელს ვუტოვებთ მოწყენილ თვალებს, ჩვენს თავთან თეთრად ღამე განათევს. წავალთ გაგვართობს შეხვედრა სულ სხვა, ვითომ და ლუკმა ცით გვეძლეოდეს, და მეგობრებთან სუფრაზე უხვად დავაწყობთ ახალ სადღე გრძელოებს. ის კი მშობელი სოფელს რომ უვლის, დაჩვენი ნახვის ნატრით ბერდება შემოდგომაზე. ყურძნების წურვის დროს ხელმეორედ გაგვახსენდება.